მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი ბიბლიოთეკის ახალი წევრი, ეს გახლავთ Meeple Circus, Cedric Millet-ის დიზაინერობით და Matakot-ის გამოცემებით 8+1 ასაკი 2-დან 5 თამაშის შეიძლება ითამაშოთ ეს თამაში და 45 წუთი გრძელდება სულ მთელი პარტია. ეს არის თამაში, რომელიც აბსოლუტურად არის ხელის მოქმედებაზე, ეგრეთ წოდებული dexterity game-ია. მექანიკა არის აბსოლუტურად მაგას დაფუძნებული და ამ თამაშს სჭირდება აპლიკაცია, რომელიც შენ კიდე მუშაობს, ესეთი აყვარელი აპლიკაცია, Meeple Circus-ი, რომელიც თან გასწავლეთ როგორ უნდა ითამაშოთ, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ესე ვთქვათ, დრო. 3 რაუნდზე შედგება თითოეული თამაში, ყოველ რაუნდში უნდა ჩავთვალოთ მუსიკა, რომელიც გაგრძელდება დაახლოებით 2 წუთი და რამდენიმე წამი და ამ წუთის განმავლობაში ჩვენ უნდა დავდგათ წარმოდგენა. ჩვენ მოთამაშეებს გვაქვს ჩვენი საცირკო მოედანი, ასე ვთქვათ, არენა, სადაც ვატარებთ ჩვენ წარმოდგენებს, გამარჯვების კულების ტრეკერი, ანუ არტისტები, რომლებიც ჩვენ შეგვიძლია ავიყვანოთ ყოველ რაუნდში, არტისტები დაყოფილია 2 ნაწილად. აქეთ ნაწილზე არის, ასე ვთქვათ, 2 არტისტიანი თაილები და როდესაც მე ამ თაილს ავიღებ, შესაბამისი არტისტი და შესაბამისი ინვენტარი შესაძლოა მიმაქვს, მაგალითად ეს შემთხვევაში მე მიყვავს ყვითელი აკრობატი და ერთი კასრი, ან შეიძლება ავიღო ბურთი, ან შეიძლება ავიღო რაღაც ძელი. აკრობატები არსებობენ, არტისტებს უძახი, მაგრამ აკრობატები რეალურად არსებობენ სვამი ფერის, ყვითელი, ლურჯი და წითელი აკრობატები. ესენი არიან სტანდარტული აკრობატები, მაგრამ შეიძლება თამაში შემოვიდნენ პროფესიონალი, ანუ რაღაცაზე სპეციალიზებული აკრობატები, რომლებიც არიან მოცემული აი ამ კისაში, უბრალოდ ეგენ შემოდიან უკვე მეორე რაუნდი და პირველ რაუნდში კი მხოლოდ ამაც გვაქვს ცნობა, ასევე არიან ცხოველები, სპილო და ცხენი. მოკლედ, როდესაც ერთ-ერთს ვიღებთ და როდესაც ვიღებთ ეს, უბრალოდ ის დახატული აკრობატები და ცხოველები მიყავს და აქ ვიღებ ჩემს ასე ვთქვათ მარაგში. ზემოთ მოცემული არის public demand-ი, ანუ ეგრეთ წოდებული რას ითხოვს ჩვენგან მაყურებელი, როგორი ტრიუკების გაკეთებას ელოდება ჩვენგან. და თუ ამას მე მოვახერხებ იმ გამოცხადებულ დროში, მე მივიღებ შესაბამისი ოდენობის კულებს. მთავარი წესები რაც უნდა გავითვალისწინოთ, ანუ ესე მიმდინარეობს 3 რაუნდი, 3 რაუნდის ბოლოს ვინც ასეთი კულა აქვს, იმარჯვებს ის. რაც უნდა გავითვალისწინოთ, ყოველი რაუნდი შედგება რამდენიმე ფაზისგან, პირველი ფაზა არის მომზადების ფაზაზე, მე უბრალოდ ვიღებ ან აქედან ერთ-ერთ თაილს, ან აქედან ერთ-ერთ თაილს. როგორც ვთქვი, რომელსაც ვიღებ, შესაბამისად მიმყავს ის აკრობატები, ან ის ნივთები, რომელიც მოცემულია ამ თაილზე. მე თუ ავიღე აქედან, შემდეგ მოთამაშე აიღებს, რომ საიდანაც უნდა და როდესაც ჩემი სვლა უკვე უნდა ავიღო აქედან. ანუ ერთს ვიღებ აქედან, ერთს ვიღებ აქედან. ორივე ერთი და იგივე მხრიდან აღება არ შემიძლია. ესე გამოდის, რომ ყოველ რაუნდში მე ვიღებ 2 თაილს, რითაც ვიმატებ რეალურად აკრობატებს. ეს აკრობატები ჩემთან რჩებიან რაუნდამდე და შესაბამისად უფრო მეტი რამის გაკეთება შემიძლია შემდეგ რაუნდში. ანუ მოკლედ მომზადებისას ვიღებ ერთ-ერთ რომელიღაცა თაილს, შემდეგ ჩემი სვლა გადადის შემდეგ მოთამაშეზე, ისე ჩემი სვლა რომ მოვა, ავიღებ მეორე აი ამ გამყოფი ძელის მეორე მხრიდან თაილს. თავისთავად უნდა გავთვალო რისი გაკეთება შემიძლია, აი მაგალითად ახლა ზემოთ მოცემული public demand-ებიდან უკიდურესი მეუბნება რომ ჭირდება ცხენი და ძელი და ზუსტად აი ეს თაილი მაძლევს ცხენსაც და ძელს, შესაბამისად ავიღებ აი ამ თაილს და წავავიყვან ჩემთან ცხენს და წავავიღებ ძელს. ამას დააწყისში მე უკვე მყავს და ყველა მოთამაშეს ყავს ერთი ლურჯი და ერთი ყვითელი აკრობატები. ანუ ამ შემთხვევაში უკვე ეს მოცემულობა მაქვს, დავუშვათ მე სხვა მოთამაშე კიდე რაღაცები აიღო და ისევ ჩემი სვლა მოვიდა, აქედან მე აღარა მაქვს თქმა აქაურ თაილებზე, ახლა უკვე აქედან უნდა ავიღო. კიდე რა მჭირდება, როგორც ხედავთ, ერთი მიპლი, ერთი აკრობატი მჭირდება, რომ ბუთზე იყოს შემზდარი, ასე კიდე მჭირდება ერთი კასი და ერთი ძელი და კიდე ერთი აკრობატი. ეს ორი ამ ფუნქციას შეასრულებს პრინციპში. ანუ რეალურად გამოდის, რომ ამასაც ორივეს ვერ გავაკეთებ. თუმცა ხო, ორივეს ვერ გავაკეთებ. შემიძლია რომ ეს ვცადო, თუ ავიღებ ამას და კიდე ერთი ძელის მომივა სამომავლოდ. ხო, კი ბატონო. ან ეს უფრო მარტივი, ალბათ ბურთზე შეჯდომაზე უმარტივი ეს იქნება, ამიტომ ავიღებ ამას, ავიღებ ყვითელს, ძელს და ერთ კასრს.
ამით მორჩება ჩემი მომზადების ფაზა. მომზადების ფაზის მერე იწყება პრეზენტაცია, პრეზენტაციის დროს იწყება მუსიკა. და მერე აი ასე დრო გადის და როგორც ხედავთ, რამდენიმე ტუში იქნება მოკლედ და ეს ტუშებსაც მნიშვნელობა აქვს, მოკლედ დრო სანამ გავა, მანამდე მე შემიძლია რომ ამითი ავაწყო აი ეს მოცემულობები. რა უნდა გავითვალისწინო მე პრეზენტაციის დროს? პირველი შეზღუდვა მაქვს, რომ აი ამ ყვითელ არენას არ უნდა გავწვდე, ან თუ ჩემი მიპლი ესე დევს, მაგალითად ეს მე ქულაში არ ჩამეთვლება. ამიტომ უნდა მოგწო ყურადღება მაგ ამბავს, ასევე მე არ შემიძლია ნებისმიერი მიპლი დავაწვინო გვერდზე, ან გინდა ცხენი იყოს და გინდა უნდა იყოს, ორი გამონაკლისი ამ წესისგან, ერთი ეს ჯოხი შეგიძლიათ ნებისმიერად დადოთ, გინდა ასე, გინდა დაწოველად და ასევე შეგიძლიათ ესეც ნებისმიერი გინდა ასე დადოთ, გინდა ასე დადოთ, მოკლედ პრობლემა არ არის. ბურთზე და სხვა ნებისმიერ მიპლზე შეზღუდვა მუშაობს, რომ არ შეიძლება მათი ესე დაწოლა. შეგიძლიათ ესე როგორც გინდა, თავარია წყალად არ დადოთ მოკლედ. მესამე წესი რაც მუშაობს ყოველთვის არის ის, რომ თუ ფიგურა მიპლი ნებისმიერი აკრობატი ეხება მიწას, ანუ ასე ვთქვათ, იატაკს ამ შემთხვევაში, მასზე რაღაცა უნდა იყოს, რომ ეს გახდეს ეგრეთ წოდებული eligible იყოს, რომ ქულა დაგიწეროს. ანუ შეეძლოს, რომ ქულა დაგიწეროს. ეს თუ ასე დევს ცალკე, ქულას ვერ დაგიწერს. მასზე რაღაცა უნდა იდოს, რომ ამ ქულის დაწერა შეძლოს. მოკლედ ეს არის სამი ძირითადი წესი, რომელსაც უნდა გაყოფილებდეთ. ამის მერე, როგორც თქვი, ჩვენ აუცილებლად უნდა მივაქცოთ ყურადღება აი ამ მოთხოვნებს. ეს მოთხოვნები, რა თქმა უნდა, ბევრი არის და ყოველ თამაშში სხვადასხვა ამოდის. და ცალკე აკრობატები კიდე გვიწერენ ქულებს შემდეგნაირად. ლურჯი აკრობატები ქულებს გვიწერენ თუ ეხებიან იატაკს, ყვითელი აკრობატები ქულებს გვიწერენ თუ არ ეხებიან იატაკს. ეს შესახსენებლად გვაქვს აი ამ გამყოფ თაეზე მოცემული აქ. პირველ ვინც დაამთავრებს, ასე ვთქვათ, თავის წარმოდგენას უნდა დაიძახოს და როგორც ვინც დაიძახოს პირველი მიიღებს აი ამ ტოკენს, რომელიც არის დამატებითი ორი ქულა. მეორე ვინც დაამთავრებს მიიღებს აი ამ ტოკენს, რომელიც არის დამატებითი ერთი ქულა, დანარჩენები დამატებითი ქულებს არ მიიღებენ. ეგ არის მოცემული აი აქ. შემდეგ ვამოწმებთ ჩვენს public demand-ებს, რამდენად შევასრულეთ ეს ამბები. შემდეგ ვამოწმებთ ლურჯ აკრობატებს, რომლებიც უნდა ეხებოდნენ მიწას, როგორც აღმოჩნდა ჩვენები, ყვითლები არ უნდა ეხებოდნენ მიწას, ხოლო წითლები ქულას გვიწერენ იმის მიხედვით, რამდენად მაღლა არიან განთავსებულები. მაგალითად აი ეს თუ მყავს წითელი, როგორც ეს მარტივია, მეტუმეტად ცალი ხელით. ამისთვის ვიღებ აი ამ სახაზავს, ასე ვთქვათ, და ამას გავხედავ აქედან და რამდენიც არის 100 იმდენ ქულას დამიწეს ამ შემთხვევაში 2 სავარაუდოდ. მოკლედ ესე იგზავნენ ქულებს სტანდარტული აკრობატები. ლურჯი იატაკს უნდა ეხებოდეს, ყვითელი არ უნდა ეხებოდეს და წითელი რაც უფრო მაღლა მეტუმეტად ქულას დაგვიწერს. მაგალითად ახლა ჩვენ რო ვცადოთ და ნახოთ რა გამოგვივა, ამისთვის პატარა ექსპერიმენტს გავაკეთებ და წარმოდგენას გავაკეთებ და დროსაც ჩავთავ. ლურჯი მინდა რომ ქვევით იყოს, ცხენზე მინდა რომ ძელი იყოს. ამისთვის მინდა რომ ყვითელი აჯდეს ლურჯს აი ესე. ეს შეგვიძლია რომ ამაზე დავდოთ, რომ ისიც გავაკეთოთ, რომ ამაზე დავდოთ ეს მერე. მერე ზევიდან ყვითელი დავდოთ და ყვითელ ზევიდან წითელი შემოვადოთ. და თქვი, ახლა მე ვთამაშობ, თავისთავად გავაჭერე დრო. და ნახოთ რა შევასრულე აი ამ მოცემულობით. მივყვეთ ახლა პირველი კაცზე უნდა იყოს ჯოხი, კაცზე ჯოხი არის, შესაბამისად ეგ არის 3 ქულა. შემდეგ კაცუნაზე გვერდულად უნდა იყოს მეორე კაცუნა და ლურჯზე ყვითელი არის და კი ბატონო. მე მწვანე მოთხოვნები დავიკიდეთ და ცხენზე უნდა იყოს გვერდულად ჯოხი, ესეც გვაქვს აკეთებული. შესაბამისად ჩვენ სულ მივიღეთ 3 + 2, ანუ 5 + 3, სულ 8 ქულა. ეხა აკრობატების ქულებს ვიწერთ. ლურჯი ეხება იატაკს და ერთი ქულა, ყვითელი არ ეხება იატაკს და ერთი ქულა, მეორე ყვითელი არ ეხება იატაკს და კიდე ერთი ქულა და წითელი სავარაუდოდ არის ამ შემთხვევაში 3-ზე, კი ბატონო, ესე იგი 3, 4, 5, 6 პლუს იქ რა იყო 14 ქულას ავედით ჩვენ. ნუ პლუს რა თქმა უნდა თუ ეს რომელიმე ჩვენ ავიღეთ, კიდე დამატებით ქულები ესენი. ყველა შეუძლია ქულის დაწერა, იმიტომ რომ მიპლი რომელიც იატაკს ეხება, ის მიპლი ატარებს სხვა ნებისმიერ ფიგურას ამ შემთხვევაში და დანარჩენები არც ეხებიან იატაკს პრინციპში.
ეგ არის სულ, ასე მიდის რაუნდამდე, უბრალოდ იცვლება აი ეს თაილები. შემოდის მეორე ეტაპიდან, მეორე რაუნდიდან შემოდის როგორც ვთქვით, სპეციალისტი აკრობატები, ცხოველების და ჩვეულებრივი სხვადასხვა აკრობატები, რომლებიც დამატებით კიდე გულად გიწერენ თუ აი ამ პოზაში ჩაჯდებიან, შესაბამისად, აქ თქვენ მიიღებთ მარტო სელაპს, არ გეგონოთ რომ ბურთსაც მიიღებთ, სელაპს მიიღებთ მარტო, მაგრამ თუ სელაპზე თქვენ ბურთს განათასებთ, პლუს სამკულას მიიღებთ. აქედან სხვა მოცემულობა აქვს და ასე შემდეგ. ანუ ყველა აკრობატი კონკრეტულ რაღაცას გთხოვთ და თუ თქვენ იმას გააკეთებთ, რასაც გთხოვთ, დამატებით გულას მოგცემს კიდე ეს აკრობატები, ისე ჩვეულებრივი აკრობატები არიან, ხოლო მესამე ფაზიდან შემოდის ესეთი თაილები, რომლებიც ანაცვლებს თავისთავად აი აქეთ ხარეს, აკეთურები სულ იცვლება და ერთნაირები არის. ის შემოდის ესეთი საკმაოდ მაღალკულიანი თაილები, როგორც ხედავთ, მაგრამ ესენი ითხოვენ კონკრეტული მოქმედების განხორციელება თქვენგან. მაგალითად, ეს ამბობს, რომ ყოველთვის იქნება მუსიკისას ის ტუში, რო იქნის ხოლმე, თებშების მიჯახება, თქვენ უნდა თავი მოიკატუნოთ, რომ თითოს ნერვიულობთ, ჭხილებს იჭამთ და ამბობთ, "Oh my gosh, it's gonna fall" და ასე შემდეგ. უბრალოდ სხვადასხვა მოთხოვნებია, ზოგიერთ ლაპარაკს ითხოვს, ზოგიერთი ცალიხეით მუშაობას ითხოვს, ზოგი ცალი ანუ არა წამყვანი ხელით მუშაობას ითხოვს, მაგრამ სხვადასხვა რაღაცებს თხოვთ ხოლმე და მაგრამ სამაგერად დიდი კულები არის ბონუსად თქვენთვის. ეგ არის სულ მთელი თამაში, Meeple Circus-ი საკმაოდ მარტივი, გასართობი, სახალისო თამაში. თავიდან პირველი რაუნდი გონია რომ ძალიან მარტივად გახვედი, რეალურად ახლა მართლა მარტივად ავაგე, მაგრამ მეორე რაუნდიდან მოყოლებული უკვე იწყება თამაშის ამ გასართობი, თამაშის ინტენსიურობის დანახვა, მუსიკა უკვე გძაბავს, თან მაგიდა თუ არა ათლად ყარი და ესე მოძრაობს, ცოტა მოძრაობას აკეთებს სხვა მოთამაშეები, ეშერი სიმწით დაშენებული აკრობატების კოლონა შეიძლება ჩამოიღეს, თლად ისე ვერ ალაგებ როგორც ჩვენ გინდა, მოკლედ ძალიან ბევრი სწორად გათვლილი პატარ-პატარა სტრესები შემოდის თამაში, რომელსაც შეგიძლია აყვე, თუ რა თქმა უნდა ძალიან ემოციური ხარ, შეიძლება არც აყვე და უბრალოდ დაიკიდო, მაგრამ თამაშის მუღამი ისაა, რომ შენი ხელის სიცრაფე, შენი მოტორიკა უფრო მეტად გავითარდეს, პატარა ფიგურებთან მუშაობისას უფრო მეტად დაიხვეწოს და როგორც ყველა სამაგერო თამაში, თქვენს გავითარებაზეა ეს თამაში მიმართული და არანაირად თქვენ ნერვების მოშლაზე, ამიტომ ეცადეთ, რომ ასე შეხედოთ ამ თამაშს. ხო, ერთ რას დაგვავიწყდა ყოველი რაუნდის ბოლოს, ვინც ბოლო ადგილზე არის კულებში, ის გახდება პირველი მოთამაშე, გადაეცემა მას პირველი მოთამაშის ტოკენი და ასევე მას შეუძლია, რომ აი ამ სახალხო მოთხოვნებიდან ერთ-ერთი ბარათი გადააგდოს და ახალი ბარათი შემოიყვანოს, რაც პრინციპში სტრატეგიული ნაწილისაა თამაშის, იმიტომ რომ შეიძლება გადაგიდონ ის ბარათი, რომელიც ცხენს ითხოვდა შენგან და რეალურად შენ ცხენი დარჩეს არანაირი ქულის მომტანი შენთვის. სულ ეგ არის Meeple Circus-ი. იმედია ყველაფერი გასაგებად მოგიყევით, თუ ასეა, გამოიწერეთ ჩვენი არხი, მოგწერეთ კომენტარები, გვემეგობროთ Facebook-ის ჯგუფშიც და რა თქმა უნდა, ითამაშეთ მეტი ბორდ გეიმები.